ასო დონა კალაძეს ხმები უდოდა ხმები იყო ახლა გავასწორებს აბარასი დედაქალაქის მერიამ უკანონო მშენებლობების დემონტაჟი აფრიკის დასახლებაში დღეს დილიდან დაიწყო ადგილზე თბილისის მუნიციპალური ინსპექციის ძიმე ტექნიკა მივიდა რომელმაც 20-მდე საცხოვრებელი სახლი დაანგრია პროცეს ადგილზე მობილიზებული სამართალ დამცველთა დიდი რაოდენობა აკვირდებოდა შენობების ნგრევას წინააღმდეგობას ადგილობრივი მოსახლეობა უწევდა. ამბობენ, რომ თბილისის მერი ათობით ოჯახს ქუჩაში ტოვებს. ადგილზე ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა. ადგილობრივები ნგრევის პროცესის შეჩერებას ცდილობდნენ. მათ მძიმე ტექნიკას ქვებით დაუშინეს, რასაც სამართალ დამცველებთან დაპირისპირება მოყვა. აფრიკის დასახლებაში მომხდარი დაპირისპირების გამო პოლიციამ რამდენიმე ადგილობრივი დააკავა. ადგილზე მობილიზებული იყო სასწრაფო სამედიცინო დახმარებაც. გავრცელებული ინფორმაციით არიან დაშავებულებიც, მათ შორის ერთი ფეხმძიმე ქალია. პატრულმა დამარტყა, სამჯერ დამარტყა, ბეჭებს ვეღარ აუგრძნო. ეს და მოდიოდნენ და მიჭერდა და ბავშვი რო დაინახა წივილი დაიწყო. ბავშვი რა უყოთო? მიჭერდნეს ნაგვები რის გოლისთვის. დღეს ამანდუნე ხვალ ჩემთან მოვლენ. ონკოლოგიური შვილი მყავს, შშშბირი მყავს და მე რამე უნდა მითხრა და ყველა ესე ვართ. გაჭირვებულები ვართ. გვირსყავენ. ვისა 20 წლისელი მყავს და მათ მოვაკლებიო? ამ ნაგაპოლიციელებს. ესები უნდა გვიცავდნენ თუ უნდა გვეხმარებოდნენ. სამგორის რაიონში აფრიკის დასახლებაში უკანონოდ აშენებული შენობა ნაგებობების დემონტაჟის შესახებ თბილისის მერიამ განცხადება დღეს დილით გააცხადა, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ ამ მიწის ნაკვეთზე სამშენებლო სამართალ დარღვევის 12 ფაქტი გამოვლინდა და თბილისის მერის დავალებით მათი დემონტაჟის პროცესიც დაიწყო. ადგილობრივები არ უარყოფენ, რომ სახლები უკანონოდ აშენეს, თუმცა ამბობენ, რომ მათ სხვა საცხოვრებელი ფართი არ აქვთ. ისინი სოციალურად დაუცველები არიან და მერის დღევანდელი გადაწყვეტილებით ღია ცისქვეშ რჩებიან. მე გითხარით, რას ვაპირებ? პირადად ავადყოფი ვარ, მე თავს მოვიკლავ. მე 4 შვილის საცოდაობას ვერ უყურებ. არცა დარამა გამის გასათევი. სამუდამო პატიმრობა მომისაჯონ თუ ნახავენს გამის გასათევი თუ სადმე მაქვს. სოციალურად დაუცველი ვარ, 2 შვილი მყავს პატრიარქის ნათლული. ჩემზე უარეს დღეშია ხალხი. ხალხი მშიერი ყდება. ფეხძიმე ქალი რო არ დაინდეს კედელი რას დაუშვნის ერთი გამაგებინე. მაგათი მონები და 10 წუთი ხალხსელობებო. ვერ გაარკვიეს, ვერ გაერკვნენ, ვისი უნდა ვინ უნდა დაეჭირათ, ვინ უნდა ისეკნათ და ამგებდნენ მაგათი. დაიჭირეს ქმარი, უბრალოდ რო შეეკითხათ რა მოხდა. მოდიოდა მგზავრი იყო ეს ბიჭი. გზავრი იყო და რომ მოდიოდა გადმოვიდნენ მანქანიდან ამ ბიჭმა იკითხა რა მოხდაო მოატრიალა ესე შეეხო ხელით რა მოხდა ეხლა ხო არაფერი არ დაუშავა და დაიგდეს სიხლის ქვეშ იმ ქმარს რო ცემენს ამ გოგოს გული წაუვიდა დავარდა ტალახში ზეთ შედგნე გადაუარეს არც კი ჯეროდათ რო გოგო ყაკდათ წუდა და აქეთ სასწრაფო აქეთ საწო ყვიროდნენ აქეთ მოსახლეობის ხალხი ძლიერ წაიყვანეს ვაკითხო ნაგავ საყრელი ქვემოდან ზღაპრიდან ზემოთ მიმდინარე მიმდინარე ახალ იმამდე დასუფთავების ქარხნამდე იყო ეს ნაგავ საყრელი. აგერ ეს სახლების უყოლა ეხლა აშენდა. შიგ მოკვდა ერთი ბიჭი აქ 47 წლის ბიჭი აგერ სახლს ვერ დაანტო. როგორ შეიძლება ესეთი უსამართლობა? აფრიკის დასახლებაში მცხოვრებები იხსენებენ, რომ მათ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატი სოზარ სუბარი საარჩევნო კამპანიისას დაპირდა, რომ არჩევნებში მხარდაჭერის ნაცვლად სახლების დაკანონებაში დაეხმარებოდა. სოზარ სუბარს ეს დაპირება ადგილზე მისულმა ოპოზიციის ლიდერებმა შეახსენეს. თავად სოზარ სუბარი კი აფრიკის დასახლებაში დღეს არ გამოჩენილა. ის მომხდარს პარლამენტის ტრიბუნიდან გამოეხმაურა და თქვა, რომ არავის დაპირებია იმას, რაც არ ჯდება კანონის ფარგლებში. ყველას გვირდებოდი ერთსა და იმავეს, რომ სადაც შესაძლებელი იქნება ბუნებრივია გავაკეთებთ, დავეხმარებით დაკანონებას. არის არაერთი დასახლება, სადაც ადამიანებს აშენებული აქვს წლების წინ სახლები, ცხოვრობენ შიგნით, ბავშვებს იზრდიან, ხეხილი დარგული აქვს. გვირდებოდით, რომ ყველგან მაქსიმალურად დავეხმარებოდი. თუმცა ამ ადამიანებს შორისაც იყვნენ ხალხი, რომელსაც მეუბნებოდა, რომ მაქვს 1400 კვადრატული მეტრი შემოღობილი, მაქვს 1800 კვადრატული, ხასეთ ადამიანს ბოდიში ყველას მეუბნებოდი იქ, რომ მე ვერ დაგვირდებით, რომ 1800 მეც თბილისში, შეიძლება ცენტრში არა, გარეუბანში, მაგრამ მაგ ამის დაკანონებაში მოგეხმარებით. სოზარ სუბარი დაპირდა აქ ხალხს, მე არ მივედი სპეციალურად. ვიცოდი რომ მოატყუებდა ხალხს. მიდით მოასარითო უთხრა, მოასარითო. და მე რა გაგიფორმებთ ყველას, ოღონდ გვერდი დაგვიდექითო და აა გვერდში კალაძი არის უსინდისო. უი იმიტომ რომ თავის გეთხვით ეხლა თავისი კომპანია აქვს, სამშენებლო კომპანია აქვს, რომელსაც არ უნდა ესეთი აშენებული სახლი და თვითონ შევიდნენ შე. თავის აშენებულში უნდა იყიდო და შეხვიდე. სოზარ სუბარი, თია წულუკიანი, კალაძე და მისი წარმომადგენლები აი ფეხიშველად დადიოდნენ აქ და ხმებს ითხოვდნენ საარჩევნო და ეუბნებოდნენ ადამიანებს რომ
არა მარტო სახლებს დაგიკანონებთ, აქო სადმე რამე თუ გაქვთ მოღობილიო და ჯოხი გაქვთ ჩარჭობილიო, აი მასაცო დაგიკანონებთ და ყველაფერიო კარგად იქნება, თქვენ არაფერ არ დაგემუქრებათო. თუმცა მას შემდეგ რაც ამ ხალხმა არჩევნები მოიპარა, პარლამენტში შელაგდნენ, თანამდებობები გაინაწილეს, ავტომობილები გადაინაწილეს, ოთახები გადაინაწილეს, სოზარ სუბარს ეგერ კომიტეტი შეხვდა. ამის შემდეგ დაავიწყდათ მოსახლეობა ფეხებზეც კიდიათ, არათუ დაავიზა ძალადობენ ამ ადამიანებს. კახი კალაძემ შეიძლება კიდევ ერთი მასობრივი არაადამიანური დანაშაული და არა მარტო მორალური, არამედ სამართლებრივი, იმიტომ რომ ადამიანებს, რომელსაც არ გააჩნია საცხოვრისი, აქვს კონსტიტუციური უფლება ისარგებლოთ ამ უფლებით და კონდეთ რა თავშესაფარი, როცა სახელმწიფო არაკეთებს არაშენს არცეთ კვადრატული მეტრ სოციალურ საცხოვრის პრაქტიკულად ქვეყანაში, ეს ადამიანები საკუთარი შრომით რაღაც სახერხებენ და მათ ახალწოს პანდემიის პერიოდში სიცივეში უნგრევენ და ტოვებენ ქუჩაში. ეს ყაჩაღი მერი სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ეს არის ბანდიტიზმი, სახელმწიფო ბანდიტიზმია ხალხის მიმართ ჩადენილი. რა დარჩა ხალხს? კითხავსა, მოდი თქვენ ნუ იტყვით, რომ ხალხს არ გადააბრალონ, რომ ისინი იტყვენ, რომ მე ვამბობ ჩემი კუთვნილი მოქალაქის უფლებით. რა დაგვრჩა? ერთი უფლება დარჩა, ეს არის ჯანყის უფლება. თქვენ გააქვთ აგარაკი სადმე? არა ბატონო, მე ბრძანდი დააშენოთ თქვენს. მისაღებია ეს მოსულა? ასეთია თბილისის მერის კომენტარი აფრიკის დასახლებაში მიმდინარე ნგრევაზე. კახი კალაძე ირონიული ტონით ამბობს, რომ აგარაკების უკანონო მშენებლობა არ მოსულა. მერმა არ გამორიცხა, რომ სახელმწიფო ქონების უკანონოდ მიტაცების უკან კონკრეტული ჯგუფები იდგნენ, რომლებიც მისი შეფასებით ხელს ითმობენ. მიზანმიმართულად ხდება ამ კონკრეტული ტერიტორიების დაკავება, გარკვეული შენობა ნაგებობების განთავსება, რომ შემდეგ წლების განმავლობაში, წლების მერე მოახდინონ ამ მიტაცებული მიწების რაღაცნაირად მითვისება, რაც კატეგორიულად მიუღებელია და დაუშვებელია. ეს არის ეს ადამიანები, რომლებსაც აქვს სახლები, ეს არის ეს ადამიანები, რომლებსაც აქვს მიწები და ასე შემდეგ. უკანონო დაშენებული საცხოვრებლების ნგრევა დედაქალაქის მერმა ჯერ კიდევ გასულ თვეს დაანონსა. კახაკალაძე ამბობდა, რომ დედაქალაქში სახელმწიფო მიწების მიტაცებას არ დაუშვებდა. მე მინდა დავავალო მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელს, ბატონ ლევან ჟღარკავას, რომ დღეიდანვე რო დაიწყოთ უკვე ქმედებები. შეგიძლიათ მიხვიდეთ და თქვენვე გავუკეთოთ ამ ყველაფერს დემონტაჟი. შეგიძლიათ დაიხმაროთ შინაგან საქმეთა სამინისტრო. კახი კალაძის ამ განცხადებას არასამთავრობო სექტორის უკმაყოფილება მაშინვე მოყვა. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი მერს მოუწოდებდა პანდემიისა და ეკონომიკური კრიზისის გათვალისწინებით მისი გადაწყვეტილება უკან გაეწვია. დღეს განვითარებულ მოვლენებს EMC-ში შემაშფოთებელს უწოდებენ. ამბობენ, რომ ადამიანების გამოსახლება და საცხოვრებლების ნგრევა უკანონო გადაწყვეტილებაა. EMC თვლის, რომ მერმა მძიმე სოციალურ პირობებში მყოფ ადამიანებს ყოფა კიდევ უფრო დაუმძიმა. მერი არ ხედავს ფაქტია საკუთარ პასუხისმგებლობას, ის მზად არის ძალიან მარტივი ერთგვაროვანი გადაწყვეტილებით, ძალიან დიდი საპოლიციო ძალით, ათეულობით ოჯახი ამ ვითარებაში დატოვეს ქუჩებში. რაც არის ცხადად უკანონო გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ უკანონო შენობებზე. და მთავარი საკითხი აქ არის ის, რომ მერია ვერც დღეს და ვერც წინა შემთხვევებში ვერასხავებს ეს უკანონო ნაგებობა თუ შენობა, ეს გარაჟი თუ საცხოვრის. თუმცა მერია მას გადაწყვეტილება დაანონსა, მაშინ ფიქრობდით, რომ ის ვერ გაბედავდა, ვერ შეძლებდა ესეთ მძიმე ვითარებაში ამგვარი მძიმე გადაწყვეტილების, უფლების შემოხავი გადაწყვეტილების აღსრულებას, თუმცა ხედავთ, რომ ის არაფერს არ ევიდება და მზად არის, რომ პანდემიაში ზამთარში ათეულობით ოჯახი დატოვოს ღია ცის ქვეშ. სამგორის რაიონში აფრიკის დასახლებაში უკანონო დაშენებული შენობა ნაგებობების დემონტაჟი დასრულებულია. ადგილობრივები ამბობენ, რომ მუნიციპალური ინსპექციის მძიმე ტექნიკა სახლების ნგრევას ხვალაც გააგრძელებს. სწორედ ამიტომ ისინი აქ ხვალ საპროტესტო აქციას გამართავენ.